ძმე ავადმ ყოფობის შედეგად 88 წლის ასაკში კინორეჟისორი და სახალხო არტისტი რეზო ჩხეიძე გარდაიცვალა. ის 1986 წლის 9 დეკემბერს ქუთაისში დაიბადა. კინოკრიტიკოსები მას თვალსაჩინო წარმომადგენლად მიიჩნევდნენ. რეზო ჩხეიძის ცხოვრებასა და მოღვაწეობას თვალი ქრონიკის ჟურნალისტმა ნინო ბერძემ გადაავლო. ვარ ჩვეულებრივი, რითაც ვამაყობ, ქართველი და დაბადებული ვარ ქალაქ ქუთაისში. რეზო ჩხეიძე საბჭოთა რეჟიმის მიერ 1937 წელს დახვრეტილი ცნობილი მწერლის დავით ჩხეიძის ოჯახში დაიბადა. უნიჭიერესმა რეჟისორმა საკმაოდ ახალგაზრდა ასაკში მოახერხა წარმატების მიღწევა. ის არაერთი მსოფლიო მნიშვნელობის ფილმის ავტორი და თანაავტორია. კინორეჟისორმა მთელი თავისი სიცოცხლე ქართულ კინოს მიუძღვნა. თენგიზ აბულაძესთან ერთად რეზო ჩხეიძემ 1955 წელს გადაიღო ფილმი „მაგდანას ლურჯა“, რომელმაც ქართული კინოს ისტორიაში მნიშვნელოვანი როლი დაიკავა. ძალიან ღონიერი, წვიმაღალი და კარგი მუშა საქონელი იყო. შენებულია? ჩვენი ეზო ნერგები, ჯარისკაცის მამა, ღიმილის ბიჭები. ეს იმ ფილმების არასრული ჩამონათვალია, რომელიც კინორეჟისორმა გადაიღო. მის სავიზიტო ბარათად კი ჯარისკაცის მამა აღიარებული, რომელსაც გასულ წელს გადაღებიდან 50 წელი შეუსრულდა და მისი ნახევარსაუკუნოვანი იუბილე ფილმის ფერადი ვერსიით აღინიშნა. გიორგი ვარ, გიორგი, მამა შენი შე, მამა ძაღლოშე და იჩიზიძლი ლარგნახე. რეჟისორის უკანასკნელი ფილმი „მაცხოვრის საფლავზე“ ანთებული სანთელი აღმოჩნდა. ასაკის მიუხედავად რეჟისორი ყოველთვის ამბობდა, რომ მას სურდა გადასაღებ მოედანზე მუშაობა და კიდევ არაერთი ფილმის ისტორიისთვის შემატება. როგორც ჟურნალისტი თათია ნანობაშვილი ხსენებს, მისი ბოლო ფილმის ერთ-ერთი ეპიზოდის გადასაღებად ადგილის შერჩევა გარდაბანში მიმდინარეობდა. როგორც კი ჩახვალ ძია ქვემოთ, მანქანებს გააჩერებ და გაყვები გურჯისკენ. აბა მშვიდობით. ადგილს ეძებდა თავისი ბოლო ფილმისთვის „მაცხოვრის საფლავზე“ ანთებული სანთელი. ჭირდებოდა აღმოსავლური ტიპის სახლი და ამისთვის ის გარდაბნის რაიონში ჩამოვიდა, რომ შეერჩია სათანადო ინტერიერი. ზუსტად ამ დროს მე მას ვახლდი. საინტერესო იყო ფაქტობრივად მე მის სამუშაო პროცესს შევესწარი და დავუშვათ, როგორ არჩევდა, რა ნიუანსებზე ამახვილებდა ყურადღებას, რა იყო მისთვის მთავარი. როგორც ჟურნალისტი იხსენებს, რეზო ჩხეიძე არაჩვეულებრივი მოსაუბრე და საინტერესო რესპონდენტი იყო. ჩვენს არხს ჰქონდა საშუალება, რომ ცნობილი კინორეჟისორი და სახალხო არტისტი გადაცემისთვის ჩაეწერა. ჟურნალისტმა თათია ნანობაშვილმა რეჟისორის შემოქმედებით ცხოვრებას სამი გადაცემა მიუძღვნა. გასული წლის მარტში ჩავწერეთ ეს ინტერვიუ. მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა, როგორც თავის ცხოვრებაზე, ასევე მოღვაწეობაზე, იმ პერიოდზე, როცა მას უწევდა ცხოვრება და მოღვაწეობა, და ეს იმდენად საინტერესო მასალა გამოვიდა, ჯამში 3 საათნახევრიანი ინტერვიუ ჩავწერეთ. უშუალო იყო, ძალიან თბილად მიგვიყო მახსოვს, ძალიან უშუალოდ გვესაუბრა, ძალიან საინტერესო და დეტალების დონეზე იხსენებდა ყველაფერს და აი ყველა კითხვაზე საკმაოდ ისეთი საინტერესო და ამომწურავი პასუხი გაგვცა. კინოთეატრის თაველის წინ ცნობილი კინორეჟისორისა და სახალხო არტისტის ვარსკვლავია გახსნილი. ხელოვნების სასახლის უკვდავთა თახში კი მისი ხელის ანაბეჭდია გამოსახული.